Watch it. Mrs. Burke. Ხილა დიყავი ოღონდ ფეხი არაფერს დაადგა. Oh.
მომეცი სტაფილო უნდა ვაჭამო. მეები აჭამ. სტაფილო მოდი. ჟაკნა. ჩატა. მე ვერ დავინა. მოდი ფისოებთან. ევა, გამოდი. გამოდი. დაი. აჰა, ძლები. შენ. ვაუ! ამს ჭამის დრო აქ დე და მოდი დავაცხადე. ეს იმას დადე. მე მგონი ის დიდი კარგი ნელა და ნელა. აი. ოი მე დამხელა. გადვახტიო. ნე. ფინა კაი. ზანკაკი კატარი. Watch it. ზღარბები და მაგარ თხილები უყვართ მე მგონი. ماشي.
Nu găsești, era pe zgâzeu, spune. Mai mi-era pantala. De capă, de așa, de capă, de capă, de capă, de capă, de capă, de capă, de Ești și nu ai de pe el. Amo, e notep tan mi uide te va. Ho, ai scurdi curba să ți-ai notep biruare. Amo. Ma, ești mi uide. Ha? Ai de cadou, e pala pe ea zbă. Ogot? E notep tan ți-a aptilat, hoici? E hoici, e pala pe ea zbă. Моди ваჭამოთ, ваჭამოთ. Мети? А ты сам? А? Мишенья ра. Dar rămdeni nemo. Ai nemo, ai nemo. Ама са сачаме. Де их на мине не бачам. Деда. Я буду сухо шуми.
ისე პატარა არის ძალიან. მოდი რა გაჭემო? აფინა. ლაშა დედა მომე დაფილო გადმოხდი მოდი გადმოხდი გამარჯობა ბაჭი, გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. კიტა. გამარჯობა ბაჭი. ბაჭი ხელი დამიქნია ხელი. ყოჩო.
არა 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 ვაჩე რამდენი წლის ხარ ვაჩე რამდენი წლის ხარ რამდენი წლის ხარ 1 არ გადმოგვიდა